პროფესიით ჟურნალისტი ვარ. წლები ამ სფეროში ვმუშაობ. ყოველთვის მსურდა საკუთარი ვიდეოები თავად სრულყოფილად დამემონტაჟებინა. მე მსახიობი ვარ. ვიდეო მონტაჟი ბავშვობიდან მომწონდა. ეს იყო ჩემი ჰობი და გადავწყვიტე, რომ სერიოზულად შემესწავლა. ვფიქრობ, სანდროც დამეთანხმება, Smart აკადემიაში მივიღეთ ვიდეო მონტაჟის საფუძვლიანი ცოდნა. მე გამოვყოფდი ბოლო ლექციას, სადაც განვიხილეთ გადაღებისა და მონტაჟის ტექნიკის სხვადასხვა მხარე. ასევე საინტერესო იყო ფინალური პროექტი, რომელიც ჩვენ საყვარელ ქალაქს თბილისს ეხებოდა. გეთანხმები სანდრო, რაც მთავარია, აბსოლუტურად თავისუფლები ვიყავით ვიდეოს აზრსა და შინაარსში, ამისთვის ძალიან დიდ მადლობას ვუხდით ჩვენ ლექტორ გიორგის. კურსის დასრულების შემდეგ რამდენიმე პროექტზეც კი მოვახერხე მუშაობა. უკვე დამოუკიდებლად ვამონტაჟებ საკუთარ ვიდეოებს, სანდროს მსგავსად მეც მაქვს ინდივიდუალური შეკვეთები და რაც ძალიან მახარებს, გავხდი ერთ-ერთი YouTube არხის ვიდეო ედიტორი. Smart აკადემია არის ადგილი, სადაც მეგობრულ დამოკიდებულებასთან ერთად სიღრმისეულ ცოდნას და პრაქტიკულ გამოცდილებას მიიღებ. ამას კი შემდეგ აუცილებლად გამოიყენებ პროფესიული განვითარებისთვის. ჩვენ ნამდვილად ვართ ამის მაგალითები.